სპორტის სამინისტროსთან დღეს ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით მოჭიდავეებმა აქცია გამართეს. ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდიუმის ხდომაზე შესვლისას მოჭიდავეებმა ლუკა კურტანიძეს კვერცხები დაუშინეს და სირცხვილის დველეფანში გაატარეს. ადგილზე 10-ზე მეტი საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი იყო მობილიზებული. მოჭიდავე დავით მოძმანიშვილის განცხადებით ლუკა კურტანიძემ აუცილებლად უნდა დატოვოს თანამდებობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ის ფედერაციის შენობაში შესვლას ვერ შეძლებს. მოქმედ მოჭიდავეებს ეთანხმებიან ვეტერანი სპორტსმენებიც. ლევან თედიაშვილის განცხადებითაც კურტანიძემ უნდა დატოვოს თანამდებობა, მოჭიდავეებს კი ნორმალურად ვარჯიშის საშუალება მიეცეთ. ელემენტარული სავარჯიშო პირობების არ ქონის გარდა სპორტსმენები იმასაც ამბობენ, რომ კურტანიძემ მწვრთნელების პრემიების ნაწილს ითვისებს. მე უთხარი რა. განა ამ პატარა დროში რა შეაჯავრე ხალხს თავებით გაჩქარი. მე რომ მაგათ ეგ მომსვოდ, ეგრე გამოსულიყავ თემა ეგრე რა. ეგრევე დავწერდი განცხადებას და წავიდოდი. ეს ადამიანი უნდა მოშორდეს თავისუფალ ჭიდაობას და ბერძნულ ჭიდაობას. მეტი აქ არაფერი გასაწყვეტი არ არის რა. ეხლა ასულები ვიყავით და გადაწყვეტავენ პრეზიდიუმის წევრები მაგ ადამიანს დატოვებენ თუ მოხსნიან და აი შენ დაიჭადო. რო ფიქრობ რომ თუ გაიწელება ეს სიტუაცია და მაგას არ მოხსნიან, ელემენტარულად იმასაც კი ვერ შეძლებს ეს ადამიანი რომ მოვიდეს ფედერაციაში შემოვიდეს. ხო რაღაც მომენტები რომ ეს ადამიანი კი მწვრთნელებს უჯდება ფილში პრემიებს. ეხლა ამას დამტკიცება უნდა და ეს ვერ დამტკიცდება, იმიტომ რომ ამის საბუთი არ არსებობს, მაგრამ პიროვნულად შეგვიძლია რამოდენიმე მწვრთნელმა ეს ფაქტის შესრულებული ვართ და შეგვიძლია თქვათ ამის შესახებ. კი. და ყველანაირად ხელს გვიშლი და ეხლა არის ძალიან ბევრი დეტალები, პირობები, საერთოდ არანაირი არ არის ფალავანთა კლუბში და თქვენ კარგად იცით რომ მარტო სბორებზე ხალხი სამსბორზე არ ემზადება, დანგრეული და გაპარტახებულია ყველაფერი. აქციის მიმდინარეობისას სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა. მოჭიდავეები კურტანიძესთან პირისპირ დალაპარაკებას ითხოვდნენ, მაგრამ პოლიცია მათ ამის საშუალება არ მისცა. შელაპარაკება მოხდა ჟურნალისტებსა და სამართალდამცავებს შორის, რომლებაც მაშინ როცა შენობიდან კურტანიძე უნდა გამოსულიყო, მედიის წარმომადგენლებს სამინისტროს კიბე დაატოვებინეს. შემდეგ კი ტროტუარის დატოვებაც მოსთხოვეს. პრეზიდიუმის ხდომის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ლუკა კურტანიძე ერთი თვის განმავლობაში თანამდებობაზე დარჩება. ამ დროის განმავლობაში კი ჭიდაობის ფედერაცია ყველა სადაო საკითხს შეისწავლის. საბოლოო გადაწყვეტილებას კი პრეზიდიუმი მიიღებს. თანამდებობაზე რჩებიან ის მწვრთნელებიც, რომელთა გათავისუფლებაც მოჭიდავეებსა და კურტანიძეს შორის დაპირისპირების მიზეზი გახდა. თუმცა მოჭიდავეები პრეზიდიუმის დღევანდელ გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და ამბობენ, რომ ვარჯიშს მხოლოდ მაშინ განაახლებენ, როცა კურტანიძე პრეზიდენტობიდან გადადგება. არ არის ეს საპრეზიდენტო კაცი, არ უნდა ამ ხალხს რა. მაინდა-მაინც რაღაცა უნდა მოხდეს, ვიღაცამ რაღაცა უნდა ჩაარტყა თავში. ეხლა ცხადაიამგან, მანუჩარ ცხადაიამგანი განაცხადა, რომ ორი თვე არ შევალთო ლეიბზეო და ეს იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს დაღუპვა საქართველოს ნაკრების. ეს ნიშნავს იმენა გაპარტახებას რა და რაც ხდებოდა სანამ ეს მოვიდა და ხდება კიდევაც, ვფიქრობ რომ ეს არა მისაღები მოჭიდავეებისთვის რა. ერთად ეს ჩემი მოთხოვნა არის, ეს მოთხოვნა არის ყველა სპორტსმენის, ყველა მწვრთნელის, რომლებიც არც ჭიდაობა გამოდის, არც საწვრთნელო საქმეები გამოდის და მოთხოვნა რომ გადადგეს თავისი დებით. ჭიდაობის ფედერაციას გაევალა ერთი თვის განმავლობაში შეისწავლოს ყველა ის საკითხი, რაც აწუხებს ჭიდაობის საზოგადოებას და წარმოუდგინოს პრეზიდიუმს საქმის გადასაწყვეტად. გადაყენების საკითხები მოხსნილია ჯერჯერობით და როცა ჩვენ კომისია მიიღებს გადაწყვეტილებას, ანუ ის კომისია სამეთვალყურო საბჭო, რომელიც ფედერაციას გააჩნია, მიიღებს ეს დასკვნებს გააკეთებს და იმის შედეგად მერე მივიღებთ გადაწყვეტილებას. ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდიუმის ხდომის დასრულების შემდეგ ლუკა კურტანიძემ სამინისტროს შენობა პოლიციის კორდონის დახმარებით დატოვა. მოჭიდავეებმა ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი შეძახილებით გააცილეს.